იქიდან დავიწყებ, რომ გურულების სიძე ვარ. გაგირისკიათ. გაგირისკიათ. 3 დღეში მოენდომა, სამ. არა, იმ დროს რძეს მაძლევდნენ და ღირდა რა და ეხლა გაჭირდა ცოტა. ხო, მოკლედ ჩოხატაურის რაიონში არის ესეთი სოფელი შუა ამაღლება. საიდანაც იყო წარმოშობით სიმონა დოლიძე. კი ბატონო. ჩემი ცოლის ბაბუა მელიტო ჯიბუტი და სიმონა დოლიძე იყვნენ ალალი ბიძაშვილ-მამიდაშვილები. ეს მელიტოც გავარდნილი და ერთადერთი ფოტო არსებობს ბუნებაში მელიტოს და სიმონასი ყაბალახებით, თოფი, პატრონტაჟი, მოკლედ რა, როგორც იყვნენ აბრაგები და ფირალები უფრო. სოფელმა გადაწყვიტა ძეგლი დაედგა სიმონასთვის. ეს ერთი სურათია. დიახ. უნდა მივიდნენ, ჩემი სიმამრის ოჯახში ინახება. კაცი არის ჯიბუტების გვარის რაღაცა იმ პერიოდში თავი კაცი იყო რა, მოკლედ დიმიტრი მიტიეს ეძახდნენ, მიტია ჯიბუტს. აი რო ჩახვიდოდი ხო, კითხავდა, რა გვარი ხარ ბიძია, კითხავდა. ხო ეტყოდი გულიაში პ პ პ პ პ ჯიბუტი ხარ შენ ძივი 89%. ახან იქ ჩახვედი. ჯიბუტი იყო ყველა იმის. ხო და მიტია შეაგზავნეს ეხლა ჩემ სიმამრთან, რომ ეს სურათი უნდა გამოიტანოს მხატვარი, არქიტექტორი ჩასულები არიან, უნდა ნახონ ვინ არის სიმონა, როგორი იყო. გამოიტანა სურათი, დიდი ესე ხის ჩარჩოში ჩასმული უზარმაზარი სურათი და აბა რომელია ბატონო მიტიაო, სიმონაო და გააქანა და მელიტოს დაადო ხელი. ეხლა იქიდან ვიღაცა მუჯლუგუნს უშვება, რომ ბიჭო რა გაჩერდი ბიჭო, ეუბნება და მერე თქვა რომ აბა ახლა შუა ამაღლებაში დოლიძის ძეგლს დავადგმეინებდი? და დგას ეხლა მელიტო ჯიბუტია წერია სიმონა დოლიძე. რა სიძა? რასა? აი ეს არის ნაღდი ამბავი, ნაღდი ისტორია. მერე იქნება მოგვიწიოს იქ ჩასვლა და განახებთ. რა სიძახი? პირი ბრავო, ბრავო.